ძლიერი. ეროვნული არქივის ლაბორატორიაში ოთხი ეტრატის რესტავრაცია დასრულდა. ოთხივე დოკუმენტი ძველ საბუთთა განყოფილებაშია დაცული და ისინი მე-15, მე-16 საუკუნეებით თარიღდება. რესტავრირებული დოკუმენტები ლაბორატორიიდან ეროვნული არქივის საცავში გადაინაცვლებს. არქივი უახლოეს მომავალში უნიკალური კრებულის გამოცემასაც გეგმავს. ეროვნული არქივის ლაბორატორიაში ოთხი ეტრატის რესტავრაცია დასრულდა. ოთხივე დოკუმენტი ძველ საბუთთა განყოფილებაშია დაცული და ისინი მე-15, მე-16 საუკუნეებით თარიღდება. რესტავრირებულ დოკუმენტებს შორისაა 1464 წელს გაცემული წყალობის წიგნი, რომელიც ქართლის კათოლიკოსმა მარტოზმა მეჯიმიდე ქუქუცეს ბერინაშვილს მიწერა. ეს არის ტყავზე დაწერილი, აი ნახეთ, სინგურით და შავი მელნით შესრულებული სისხლის განაჩენების დადგენილება, რომელიც შედგება შესავლისაგან, თვითონ ამ სისხლის განაჩენის დადგენილებისა და დამტკიცებებისაგან. სისხლის განაჩენი, სისხლი ნიშნავს საერთოდ ეს არის ქართული იურიდიული ტერმინი, რომელიც ნაზღაურდებოდა ფულადი ან ქონებრივი სახით. განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა მუშაობა ყმა-მამულის შეწირულობის სიგელზე, რომელიც 1442-1446 წლებშია დაწერილი. დოკუმენტის მიხედვით ვახტანგ მეოთხემ გელათის ღვთისმშობლის ეკლესიას გარკვეული შესაწირი მიუძღვნა. ძველი საბუთების არც ერთ ნუსხაში ეს დოკუმენტი აღწერილი არ არის. შემოსულია ლაბორატორიაში დოკუმენტი პერგამენტზე, რომელსაც ესაჭიროება დეზინფექცია, დოკუმენტის გაწმენდა, გასუფთავება, თიმოლის კამერაში გატარება და შემდეგ ამ მექანიკური დაზიანებების გაწმენდა, გასუფთავება და აღდგენა უკმარისი ადგილების შევსება ხელოვნური პერგამენტით. ეროვნულ არქივში გამოსაცემად უკვე მომზადებულია მე-11, მე-18 საუკუნეების ქართულ საბუთებზე არსებული ხელრთვების კატალოგი. გამოცემაში ვახტანგ მეოთხის შეწირულობის სიგელი პირველად დაიბეჭდება. რესტავრაციის ლაბორატორიაში დოკუმენტის შემოსვლისთანავე მოხდება საბუთის შეფასება, როგორც ბიოლოგიური, ისე მექანიკური დაზიანებების დეტალური აღწერა და სარესტავრაციო სამუშაოების ჩამოყალიბება. არსებობს ყველანაირი რესურსი იმისათვის, რომ მაღალკვალიფიციურ დონეზე შესრულდეს ისეთი რთული დოკუმენტების რესტავრაცია, როგორიცაა პერგამენტი, ეტრატი. რესტავრაცია ასევე ჩაუტარდა 1525-1550 წლების ბიჭვინთის იადგარს. ეს არის წმინდანთა მოსახსენებლად დაწერილი საგალობლის წიგნი. რესტავრირებული დოკუმენტები ლაბორატორიიდან ეროვნული არქივის საცავში გადაინაცვლებს.